სულ პატარა იყო, როცა მის მიერ შესრულებულმა ჩიორა ჩიტომ მსმენელის გული მოიგო. ახლა გაიზარდა, დაქორწინდა და საკუთარი ოჯახი ჰყავს. ზუკა ხუციშვილი და მისი მეუღლე ქეთი მანიჟაშვილი კი საკუთარ პირად ცხოვრებაზე ალაპარაკდნენ. როგორც აღმოჩნდა, წყვილი ერთმანეთს ბავშვობიდან იცნობს, კლასელები და მეგობრები იყვნენ. მრავალწლიანი მეგობრობის შემდეგ კი გრძნობა სიყვარულში გადაიზარდა და დღეს ცოლ-ქმარის სტატუსით არიან. ზუკამ მომავალ მეუღლეს კი ხელი გამორჩეულად სთხოვა. შანტი სურპრიზი იყო ეს და ჩვენი მეგობრები ძალიან დიდი ხანი გეგმავდნენ რომ ყველაფერს ისეთი იყო, ანუ სადღაც მომა არ ხდებოდა იმქამდე კი რაღაცაზე მე შენოდა მაგ მომენტში შემაღლეს რაღაცა და ან ძაზე ზემოდა მე სერიოზული და დაძაბულობა იყო ჩემი კი და ამიტომ ანუ ეს სიმაღლის არ მე შემართლა ანუ ჩემს შემოვებზე და იმაზე პრობლემა არ მაქვს მაგრამ აი ან ძაზე უკვე ცოტა დავიძაბე ნუ დავგეკმე ძალიან ბევრ ადამიანს ხოვე ძალიან ხელი შემიწყო ყველამ და ავედით ან ძაზე რაღაცა გადმოვიხედეთ და ხელი ვთხოვე იქ რაღაცა ამაზად გამოვიდა ყველაფერი და არაფერმა არ გაგიწუჭა რაც თავარია. კეთი აღნიშნავს, რომ ზუკას ამერიკაში გამგზავრების პერიოდში მიხვდა მის გარეშე ცხოვრება რთული იქნებოდა. ზუკამაც იგივე იგრძნოდა აქვე, ისიც თქვა, რომ მათი ურთიერთობა წლების განმავლობაში შეიცვალა. როგორც აღმოჩნდა, შეყვარებულობის პერიოდში უფრო მეტ სტადიოდნენ სხვადასხვა ღონისძიებებზე, ახლა კი უფრო მეტად სახლში ყოფნა უყვართ. ბუნებრივია, გვერდს ვერ ავუვლიდით გიო ხუციშვილს, რომელმაც უამრავი ადამიანის გულში შეაღწია. ზუკა ახლა მამის დანატოვარ სიმღერებს აცოცხლებს და მიაჩნია, რომ ეს მისი ვალია. мама ჩემს მეરે ყოველთვის ძალიან რთულია ჩემთვის რა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლამაზი სიმღერა და მთელი ცხოვრება რასაც ქმნიდა და რასაც აკეთებდა ის რაღაცები დარჩა აი რაღაცა ხა ხელუხლებელი და არ მინდა რომ ეგრე იყოს ამიტომ მე იმიტომ არ გვავაკეთებ კონცერტებს როგორც კონცერტები მქონდეს თვეში ალბათ ერთი კონცერტი თუ მექნება ისიც ამ თვეში არც მქონია ამიტომ არ ვჩქარობ, ჩემთვის თავარია ხარისხიანი იყოს და კაი იყოს და რაც თავარია რომ ხალხს არ და არც დაავიწყდება, ვიცი რომ არ დაავიწყდება, მაგრამ არ მინდა რომ ხალხმა რაღაცა ყერი დაიდოს ამ სიმღერებმა და არ მინდა რომ ხალხს რაღაცა მოშორდეს ეს სიმღერები. ზუკა ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მამის შესახებ ბევრ დადებით ისტორიას ისმენს, ერთ-ერთს კი კამერების წინ იხსენებს. ეს მომწერეს კიდევაც ავღანეთში იყო სამსახურიდან წასული, ანუ ადრე სამინისტროში მუშაობდა და აი ქართულ მოჯარისკაცმა ხატი გადაცა და ხახიზი მამჩის ხანო ხახატი ბაჩუკა მამა ჩემ მოჯარისკაც და ანუ რო ჩამოვევი და უკან დაუბრუნა იმან და რო უბრალოდ იოს ის ჟესტი იყო რომ აუცილებლად დამბრუნა ეს ხატი მშვიდობით ჩამოდიო და ის ხატიც ვიპოვე სახლში მაქ და რაღაცა ეგეთი თბილი ისტორიებია ძალიან რა. ზუკა აღნიშნავს, მიხარია რომ мама ჩემი ჩემი არჩევანით ბედნიერი იყო. ქეთი კი იმ ურთიერთობას იხსენებს რაც გიოს სიცოცხლეში მათ ჰქონდათ. ესეთი ვესტიკიური როგორიც ყოველთვის საოცარი ადამიანი და გიოს ეს მეგობრობის პერიოდშიც ძალიან თბილი ურთიერთობა ქონდა, სადაც ხვდებოდით, ძალიან ეხუტებოდი ხოლმე. ძალიან ცუდად რო იყო, აი როლს მეც მეკვდა, აი მარტო ქეთისთვის დგებოდა რა, წამოდგებოდა ხოლმე ქეთი რა შემოდიოდა, ჩაეხუტებოდა, აკოცებდა. აი ჩემთვის იმიტომ კი არა, ძალასიკრებდა რომ არ უნდა რომ ენახებინა რომ ცუდად იყო. აღმოჩნდა, რომ ქეთის ყვავილები არ უყვარს, ამიტომაც ზუკა მეუღლეს სხვა საჩუქრებით ანებივრებს ხოლმე. ზუკა გამოირჩევა. ხო, სიურპრიზები ისე არა, როგორც რაღაცას რო ვიცი რომ რაღაცა უნდა. ეხლა გამიკეთე ესე სიურპრიზი, რა ძალიან დიდი ხანია მინდა პარიზში წასვლა და მიშვებს ივნისში მაგალითად გამიკეთე ესე სიურპრიზი. 10 წლის შემდეგ საკუთარ ცხოვრებაში მხოლოდ ერთ ცვლილებას ხედავენ. არაფერი დიდი ისეთი არ შეიცვლება ჩემი აზრით, ეხაც ისე ვარ. 10 წლის მერე ზუსტად ესე ვიქნებით, ერთადერთი
მეტი შვილები. შვილები ყველა. უბრალოდ ისე რა ქვია, ანუ მეც ახლა ვიცოლე რომ არასოდეს არ უნდა დაგეგმო არაფერი აი წლებით მითუმეტეს რა და რა ვიცი იმედია რომ ჩემი სურვილია რომ კარგად ვიქნებით. როგორც ხედავთ, წყვილი ბედნიერად ცხოვრობს და წინ დიდი გეგმები აქვს.